ბაგრატიონები, აბაშიძეები, ერისთავები, თაყაიშვილები, აბულაძეები. ნახეთ როლანდ თოფჩიშვილის გადაცემაში ქართული გვარები. ყოველ პარასკევს საღამოს 19 საათზე ქართული არხის პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ვაგრძელებ ჩვენს გადაცემების ციკლს ქართული გვარების შესახებ. დღეს საუბარი გვექნება თურქეთში მცხოვრები ქართველების გვარების, ანუ სხვანაირად როგორც მეცნიერებაში უძახიან, მემკვიდრეობითი სახელების შესახებ. წლების განმავლობაში მომიწია ყოფნა თურქეთის სხვადასხვა სოფლებში, ტაუკლარჯეთში თითქმის არ დარჩა არც ერთი სოფელი, სადაც რამდენჯერმე არ ყოფილიყავი და ეთნოგრაფიული მასალა არ ჩამეწერა. ბუნებრივია, სხვადასხვა ეთნოგრაფიულ მასალებთან ერთად ქართული გვარებითაც ვიყავი დაინტერესებული. უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში მომიხდა მუშაობა თურქეთში მცხოვრები მუჰაჯირ ქართველებთან და ამ პრობლემებზეც მოვიძიეთ მასალები. თურქეთში ქართველები, მუჰაჯირი ქართველები, ანუ იმ დროს, როდესაც რუსები შემოვიდნენ და ეს მხარე დაიკავეს, ქართველების დიდი ნაწილი, როგორც მუსლიმები, გასახლდნენ აქედან და თურქეთის შიდა პროვინციებში გადასახლდნენ. ისინი დიდი რაოდენობით არიან, როგორც მარმარილოს ზღვის რეგიონში, ისე შავი ზღვის რეგიონში. შარშან საშუალება მქონდა ეთნოლოგიური მასალები მომეძიებინა მარმარილოს ზღვის რეგიონში, წელს შავი ზღვის რეგიონში და ამაში ჩვენს მივლინებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა თამარ მეფის უნივერსიტეტის მადამ მისმა რექტორმა мама адам ахалаძე. აი ნახავს ამ შეკითხვას, შეინარჩუნეს თუ არა თურქეთში ქართველებმა ქართული გვარსახელები? მე ვიმეორებ, დიახ, შეინარჩუნეს, მაგრამ არა ყველა. დიდ ნაწილს ფაქტობრივად ის შენარჩუნებული აქვს, თუმცა ის არსად არ ფიქსირდებოდა. ის მხოლოდ ადამიანების გონებაშია ჩაბეჭდილი, რომ სანათესაო წრის სახელი, ანუ მემკვიდრეობითი სახელი იცოდნენ და გადასცენ თაობიდან თაობას. თუმცა უნდა გითხრათ ისიც, რომ დღევანდელ თურქეთში გარკვეული ტენდენცია გაჩნდა იმისა, რომ ქართველთა გარკვეულმა ნაწილმა დაიბრუნოს თავისი მამაპაპისეული ქართული გვარი. ამის შესახებ დაწვრილებით უფრო ცოტა ქვემოთ მოგახსენებთ. აი რა გვარებია თურქეთში, სანა ქართველი ქართველ მუჰაჯირებში? სანამ ამ პრობლემას შევეხებით, ორიოდე სიტყვით მინდა სახელების შესახებაც გესაუბროთ. ბუნებრივია, თურქეთში ქართველი მაჰმადიანები, ისინი უმეტესობა დღეს მაჰმადიანები არიან, თუმცა ათეისტებიც და უმნიშვნელო რაოდენობით დღეს ქრისტიან ქართველებსაც შეხვდებით, აი ამ ხალხში გავრცელებულია მუსლიმურ თურქული სახელები, მაგრამ ასევე არის ტენდენცია, რომ მუსლიმურ თურქული სახელის გვერდით ატარონ ქართული სახელიც. მაგალითად, ერთ-ერთი ახალგაზრდა 32 წლის, რომელსაც ილქერი ჰქვია, ამბობს: ილქერი ჰქვია, ქართულად კი ლაშა. მან ქართულად ლაშა დაირქვა. ჩვენ შეგხვდა ადამიანი, რომელსაც სეზანი ჰქვია, ალბატონი, მაგრამ ქართულად ამბობს, რომ მას სალომე ჰქვია, მედინას მედეა და ასე შემდეგ. მუჰაჯირ ქართველებში შენარჩუნებული იყო აგრეთვე მეტსახელები, რომლებიც გამჭვირვალე ქართული მესახელებია. რა თქმა უნდა, მათ ოფიციალურად ერქვათ მუსლიმური სახელები, მაგრამ ამავე დროს ისინი ატარებდნენ გარკვეულ ესეთ ქართულ გამჭვირვალე მეტსახელებსაც. მე შემიძლია ჩამოკითხოთ: ზოზილაი, წოწილაი, პაწისანი, ჩაქუჩაი, ბათუმელა, შუბნელაი, თუთიაი, დედულაი და ასე შემდეგ. აი ისინი აი მეტსახელებს კილს ან ზერგლს უწოდებენ. კიდევ შეიძლება ჯაყვა, ცუცურა, იაშარი, პუი და სხვა ასეთი სახელები გავიხსენოთ.
თურქეთელ ქართველებში ტერმინი უმეტეს შემთხვევაში გვარი შემორჩენილი არ არის. თუმცა ერთი შემთხვევა მქონდა ერთ-ერთ სოფელში, როდესაც ტერმინი გვარი დავადასტურეთ. ისინი ძირითადად თავიანთი სანათესაო წრის აღსანიშნავად გამოიყენებენ ლაღაბს და აგრეთვე იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ტერმინ ძერგლს სიტყვას ქართული ესე იგი ტერმინ გვარის აღსანიშნავათაც გამოიყენებდნენ. ბუნებრივია, რომ ძალიან ხშირად, როდესაც მათ გვარს ეკითხები, ისინი თავიანთ გვარს ოღლობით ამბობენ, რადგან ჯერ კიდევ მუჰაჯირობამდე, გადასახლებამდე, რადგან ისინი აჭარა იქნება, იმერხევი იქნება, თუ კლარჯეთის ესა თუ ის რეგიონი იქნება, სადაც კომპაქტურად ცხოვრობდნენ, მათ მეტყველებაში ძე და შვილი სუფიქსებს ოღლი სუფიქსი, თურქული სუფიქსი ჩაენაცვლა. ხანდახან შვენიერი შესანიშნავი ქართული ძირიანი ლაღაბები აქვთ. აი მაგალითად შემიძლია დავასახელო ასეთი კვეწინოღლი ლაღაბი, მაგრამ არის ისეთი ლაღაბები, რომლებიც პირდაპირ მეუთითებს იმაზე, ანუ სანათესა გვარის დანაყოფის სახელწოდება მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში, რომლებიც თურქთა შემოსვლის შემდეგ არის წარმოქმნილი. შემიძლია მაგალითად დურცუნოღლი ან მამუდოღლი დავასახელო. რა თქმა უნდა, ეს ლაღაბები, ამ სანათესაო წრის სახელები პირდაპირ იმ გარემოებაზე მეუთითებს, რომ ესენი მუსლიმური სარწმუნოების გავრცელების შემდეგ გავრცელდნენ. ერთ-ერთ სოფელში ტერმინი ძენგლი ან ძერგლი არამედ სახელის და ანუ დასაცინის სახელით გამოიყენებოდა, არამედ გვარის აღსანიშნავად. მაგალითად სოფელ გულდიაში, მარმარილოს ზღვის რეგიონში, მას გვარის აღმნიშვნელი გაგება აქვს. ზირად კირნათელი, ესე იგი კირნათიდან გადმოსახლებული ადამიანი ამბობს: ჩემი ძენგლია კახაბერიძე, იმისი, ვინც მის გვერდით ზის, იმისი ძენგლია გორგილაძე, მესამესი მოლოგინაძე, მეოთხესი წითლიძე და ასე შემდეგ. ბუნებრივია ამ შემთხვევაში სწორედ ქართული გვარების შესახებ გვაქვს საუბარი. ზოგიერთი ქართველი, იქაური ქართველი, მე ახლა განსაკუთრებით ხედალობაში მაქვს მუჰაჯირი ქართველები, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით არიან, საუბარში თავის ქართულ გვარს გადმოგვცემს როგორც ქართული სუფიქსით ძე ან შვილი სუფიქსით, აგრეთვე თურქული ოღლი სუფიქსითაც. მაგალითად რეშადიელი თხრობელი, ვისგანაც ჩვენ მასალას ვიწერდით თავისი გვარის შესახებ, ამბობდა: ხან ჭიშკაროღლის და ხან ჭიშკარიძეს, ხან მეზობლის შესახებ აღნიშნავდა ხან კოტოშიძეს, ხან კოტოშოღლს და ასე შემდეგ. ამავე სოფელში სალაური ასეთი ფორმით ურსუფიქსიანი ქართული გვარიც იქნა დადასტურებული. სოფელ ჰამიდიეში დადასტურდა გვარები: მამალოღლი, ქურდოღლი, მესხოღლი. ბუნებრივია, ისინი მამალაძეები, ქურდაძეები, მესხიძეები არიან. აქვე ქართული ფორმით დადასტურდა ისეთი ქართული გვარები, როგორებიცა დარჩიძე, დავითაძე, ქავშარაძე, მეიკიძე. საყურადღებოა, რომ ბევრმა ქართველმა თავისი მემკვიდრეობითი გვარი მეტსახელის გვარზე მეტის სახით შეინარჩუნა. მაგალითად შეიძლება დავასახელოთ რეშიდიაში, დაგვიდასტურეს სოფელ რეშიდიაში ასეთი, როცა ვეკითხებით რა გვარი ხართ: ბოლოკაი, კვეტერო, აჩიო, პატარა ბიჭები. აი ამბობენ: პატარა ბიჭები. Ну საინტერესოა, ესე იგი ეს თავის დროზე პატარა ბიჭები და ბოლოკაი, რა თქმა უნდა, ამ გვარების მეტსახელები იყო. ანდა შესაძლებელია ბოლოკაძეები იყვნენ, ბოლოკაის, ვინც ამბობს, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს ქართული სუფიქსი გვარის მაწარმოებელი ძე დაიკარგა.
აშკარაა რომ პატარა ბიჭები გვარის მეტსახელი იყო. გვარი დაიკარგა ნამდვილი ოფიციალური გვარი, მაგრამ ეს გვარის მეტსახელი შემორჩა და დღესაც ყველას ახსოვს და აღნიშნავენ რომ ეს მათი გვარია. ყოველ შემთხვევაში ეს აშკარად ქართული გვარია და ამით ინარჩუნებენ თავიანთ სანათესაო წრის სახელს, იმას რომ გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა ერთი წინაპრისაგან მომდინარეობენ. ხდება აგრეთვე ეფ-სუფიქსიანი ქართული გვარები, ელ-სუფიქსიანი ქართული გვარებიც. მაგალითად, ერთ-ერთ სოფელში დადასტურდა გვარები ორჭელი და ჯენიგელი. ჯენიგელი. ეს ჯენიგელები არიან იმერხევის სოფელ ხოხლევიდან გადმოსახლებული მეორე ომის შემდეგ ინეგოლის ერთ-ერთ სოფელში. ძალიან ხშირია ისეთი შემთხვევები, როდესაც ელ-სუფიქსიან გვარს ზედ ოღლი ერთვის, მაგალითად ჭვანელ ოღლი. ბუნებრივია, ნამდვილად ასეა, რომ მათი თავდაპირველი გვარი იყო ჭვანელი, იცით, ჭვანა მთიანი აჭარის ერთ-ერთი სოფელია და აქედან მომდინარეობს, როგორ ჩანს, ეს გვარი. აი, როგორ დროთა განმავლობაში თურქულ ეთნიკურ სამყაროში ჭვანელს დაემატა ოღლი და მივიღეთ ჭვანელ ოღლი. ორი, როდესაც ეკითხები რა გვარი ხარ, ძალიან ხშირად ამბობენ ორ გვარს, გისახელებენ ქართულ ფუძიან გვარს და აგრეთვე გვარს. ამ შემთხვევაში მე მიმაჩნია, რომ ესენი ოღლობით როდესაც ამბობენ, არის სწორედ გვარის დანაყოფის, განაყრობის სახელი. მაგალითად, ჰაიდარიეში ასეთი ორი მემკვიდრეობითი სახელი გააჩნდათ ჩემს თხრობელებს: კოხოძე და ბექიროღლი. რა გვარი ხარ, რო ეკითხები, გეუბნებიან: კოხოძე და ბექიროღლი. მეორე ამბობს აფაქიძეს და მუხამედებს. ამავე სოფელში საინტერესოა, რომ არის, ხვდება გვარი ახლედიანი: გორგილაძე, ჩიმაკაძე, ლამპარიძე, გორგილაძე, აგრეთვე დარბაიძე. აი, დარბაიძეებშიც ამბობენ: ვართ დარბაიძეები და ვართ გურჯიოღლები. აქვე ცხოვრობენ ზუბოღლები, იგავე ზუბაძეები, ლამპარიძეები და ასე შემდეგ. ახლედიანებს მაგალითად აქვთ გადმოცემა და დღეს უკვე, როდესაც საზღვრები გაიხსნა, მიხსვლა, მოსვლა აქვთ მახინჯაურში. ისინი ხას უსვამენ, რომ მათი წინაპარი აქ სწორედ მახინჯაურიდან მოვიდა. მაგალითად, გელჯუკის რაიონის სოფელ შავქეთში ერთ-ერთი მთხრობელი, ჩვენ ინფორმატორი, აღნიშნავდა: ახლა ჩავდაროღლი ვარ, ადრე კულალოღლი ვიყავი. ესე იგი, და თან ხას უსვამს, რომ კულალოღლი არის ლაქაბი, ლაღაბი. ეს ლაღაბებიც მემკვიდრეობით გადაეცემა ერთი თაობიდან მეორე თაობას. ბუნებრივია, ეს კულალოღლების თავდაპირველი ქართული გვარი იყო კულალიძე, კულელიძე. უზუნაძეები ცხოვრობენ, უზნაძეები დიდი რაოდენობით, რომლებიც ძალიან ხშირად, როდესაც ქართულად საუბრობენ, ამბობენ: არა უზუნაძე, არა უზუნოღლი, არამედ უზუნარები. ძალიან ხშირად მიფიქრია იმის შესახებ, თუ რამ შეუნარჩუნა თურქეთელ ქართველებს ქართული გვარები. თურქისათვის ხომ უცნობი იყო მემკვიდრეობითი სახელი, ანუ გვარსახელი. და ერთადერთი დასკვნა ამის შესახებ ის არის, რომ მათ ეგზოგამიურობა ჰქონდათ შენარჩუნებული. ესე იგი, მაჰმადიანობა მიიღეს, მაგრამ ის ძველი ტრადიცია, რაც ქართული გვარებისათვის იყო დამახასიათებელი, რომ ერთი გვარის წარმომადგენლები ერთმანეთზე არ ქორწინდებოდნენ, აი ეს ტრადიცია შეინარჩუნეს. ესე იგი, მათ ღრმად სწამდათ, რომ ნათესავები არ შეიძლება არ დაქორწინებულიყვნენ ერთმანეთზე და სანათესაო წრის აღმნიშვნელი, ანუ მემკვიდრეობითი
აღნიშნული იყო სწორედ გვარი, მემკვიდრეობითი სახელი და ეს იყო ეგზოგამიური და ამის გამო იყო, რომ ჩემის აზრით, რომ მათში შემორჩა ხსოვნა ქართული გვარების შესახებ. მუხაჯირთა შთამომავლები ატარებენ აგრეთვე იან და სან სუფიქსიან გვარებსაც. მაგალითად, გელჯუკის რაიონის სოფელ დომეშეში დადასტურდა ასეთი ფორმები, ამბობენ ჩიტოღლის და ჩიტიანსაც. აგრეთვე აქ გვარს გამოთქვამენ ასეთი ფორმით: წუნისანი, ყანჩელოღლი. და როდესაც ეკითხები, შენი გვარი ქართულად როგორ გამოითქმის, პასუხობენ: ყანჩელისანი, სერთოღლი. ავლები ამბობენ, რომ ხალიბეგისანი არიან, თათაროღლი, თათარაიძევარო, თათარიძე. იგივე, მაგრამ ამავე დროს ამატობენ, რომ იგივე ბაირახტარის სანი ვართ. ესე იგი, აქ სანი სუფიქსიც არის გამოყენებული. ეს ძირითადად ჩვენ საუბარი ქონდა მარმარილოს ზღვის რეგიონში ცხოვრები ქართველების შესახებ, მაგრამ ანალოგიური სიტუაცია წელს დადასტურდა შავი ზღვის რეგიონის ცხოვრები ქართული გვარების შესახებაც. მაგალითად, უნიის რაიონის სოფელ ექინჯუკში მკვიდრობენ ხოხოტიშვილები. ეს ხოხოტიშვილები ბუნებრივია არიან აქაური ხახუტაშვილები და სწორედ აბობენ, რომ ენათესავებიან ქობულეთიდან წასულ ხახუტაშვილებს. აქ დადასტურდა ბეჟანიძეების გვარი: ნინიძე, ჟავანაძე, ბასილაძე, შუბლაძე, კილაძე, მეგრელიძეები, ინაშვილები. მეგრელიძეები რამდენიმე სოფელში დადასტურდა ხუცუბნიდან წასული მეგრელიძეების ქართული გვარი. უნიის რაიონის სოფელ მიტარბოლში აგრეთვე არიან კენჭიოღლები, ანუ კენჭაძეები, კენჭიაშვილები, დიასამიძეები, გოტიძეები, ოქროპირიძეები, გოლომანიძეები, გორგოძეები, ჯინჭარაძეები, ცივაძეები, ლორთქიფანიძეები, ქათამაძეები, მესხიძეები, ხუტაძეები, ხაბაძეები, მოწყობილები, ელიაძეები, ინაიშვილები, კაკაშვილები და სხვათა შორის დადიანებიც. აი, საიდან მოხვდნენ დადიანები? როგორ ჩანს, დადიანების რაღაც ნაწილი აჭარაში ან ჭოროხის ხეობაში, კლარჯეთში იყო გადასახლებული და დღეს აქ ადასტურებენ, მაგრამ დადიანები ბევრნი არ არიან, ხას უსვამენ, რომ ისინი პატარა გვარიაო. გადმოცემებს შემოუნახავს გვარების სადაურობა წარმომავლობის შესახებ საინტერესო ფაქტები. მაგალითად, ერთ-ერთ სოფელში, სადაც ბეჟანიძეები ცხოვრობენ, მოგეხსენებათ, ბეჟანიძეები, ბეჟანიშვილები თავადური გვარი იყო აჭარაში. აი, ერთ-ერთმა ბეჟანიძემ ასეთი გადმოცემა ჩაგვაწერინა თავისი ბაბუების ნათქვამი, რომ ბაბუებმა თქვეს: ბეჟან დიასამიძისაგან მოდის ბეჟანიძეების გვარი. ესე იგი, მათი ანდრინდელი გვარი იყო ბეჟანიძე და თავი ბეჟანიძეების გვარის წარმოქმნას თამარის ეპოქას, უშუალოდ თამარს უკავშირებენ. ერთ-ერთი ბრძოლის დროს, ბრძოლის შემდეგ თამარს უკითხავს: ვინ გადარჩაო? ამას მთხრობელი ამბობს: იქაური ქართველი, ვინ გადარჩაო? და დიასამიძე ბეჟანის ძეო, მისი ვაჟი გადარჩენილა. და თამარს უბრძანებია: დღეიდან მისმა შთამომავლობა ბეჟანიძის გვარი ატარონო. აი, საინტერესო ფაქტია დადასტურებული, აქ ჩვენ დავადასტურეთ, რომ არის გადმოცემა თავიანთი თავდაპირველი ადრინდელი გვარის შესახებ, რომ ბეჟანიძეების დიასამიძეებისგან მომდინარეობს. იცით, რომ დიასამიძეებიც ფეოდალური გვარი იყო სამხრეთ-დასავლეთ რეგიონში. საინტერესო ფაქტი დადასტურდა აგრეთვე მუჰაჯირ ქართველთა შთამომავლებში. დავადასტურეთ გვარი უიშვილი. დღეს გურიაში, ქვემო გურიაში ასეთი გვარი დადასტურებული არ არის, არ არსებობს. არადა ყველა ქართველმა იცით, რომ ეგნატე ნინოშვილის ნაწარმოების ერთ-ერთი გმირი ატარებს გვარს უიშვილი. თურმე ეგნატე ნინოშვილს ყოფიდან ჰქონია, ცხოვრებიდან აღებული ეს გვარი, თვითონ არ შექმნა, არ გამოიგონა მწერალმა. უიშვილები დღეს შავი ზღვის რეგიონში ცხოვრობენ ქვემო გურიიდან გადასახლებულები.
სადაღარ ცხოვრობენ ქართველები, მაგალითად ძალიან დიდი რაოდენობით არიან სინაპის რაიონში. აქ მარტო სინაპის ირგვლი 56 ქართული სოფელია და აქ დავადასტურეთ საინტერესო გვარები, ჩელები, ანუ ჩელებაძე, ბაირახტაროღლი, იგივე წიგნაძე, მემიოღლი, იგივე მემიძე, შარაშიძე, კომახიძე, პატარა ბიჭები გითხარით, ფრანგიშვილი, თავაძე, პიპინაშვილი, ანუ პეპინაშვილი, შალიკაშვილები, ანუ შალიკები, აფხანიძე, მელიქიშვილი, მალაყმაძე, ბრეგვაძე. კასტამონის ვილაითის ერთ-ერთ სოფელში ქართველები ეთსუფიქსიან ქართულ გვარებს ატარებენ, ასე გამოთქვამნენ: ესრემიენთი, ავჯიენთი, ხურიენთი, მამადიენთი, ყასლიენთი, ზრობიეთი. ასეთი სუფიქსიანი გვარები პირდაპირ მიუთითებენ იმაზე, რომ ისინი იმერხევიდან არიან აქ მოსულები. სწორედ იმერხევში, როდესაც ეკითხები ადგილობრივებს რა გვარი ხარ, ძე სუფიქსთან ერთად სწორედ ენთ სუფიქს გამოიყენებენ. საინტერესო ფაქტები არაერთი და ორი დავაფიქსირეთ. ისიც კი დაფიქსირდა, რომ რამდენიმე გვარი თავიანთ საერთო წარმომავლობის შესახებ აღნიშნავენ. მაგალითად, სოფენ საფანჯაში ასანიძეები ცხოვრობენ, ნადირაძეები და ასმანიძეები, და მთხრობელთა გადმოცემით სამივე ამ გვარს საერთო წარმომავლობა აქვთ. არ შეიძლება არ დავასახელოთ ლომინაძის გვარი, რომლებიც აქ ლომინოღლებად გამოთქვამდნენ ხანდახან თავიანთ გვარს, და მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ თურქეთში ქართულ საზოგადოებაში ერთ-ერთი მოწინავე ქართული საქმეების გამკეთებელი არის ბატონი ტუფან ლომინაძე, რომელმაც ოფიციალურად სასამართლოს ძალით აღიდგინა ლომინოღლი, თავისი ქართული გვარი აღიდგინა და ლომინაძეს დაეწერა, და ამავე დროს მას პირადობის მოწმობაში, იქ თურქულ პირადობის მოწმობაში მეორე მხარეზე სარწმუნოების გრაფაც არის, და მას აი სარწმუნოების გრაფაში ქრისტიანი უწერია. და დღეს გარკვეული მოძრაობა თურქეთში, და საიტებზე თუ დაინტერესდებით და შეხვალთ, ნახავთ, რომ ადგილობრივი ქართველები მოუწოდებენ თავიანთ თანამემამულეებს, რომ სასამართლოს ძალით ქართული გვარები დაიბრუნონ, და ბევრს იმედი აქვს, რომ აი ქართულ გვარებს დაიბრუნებენ. საინტერესო თხრობელი შეგხვდა ჩვენ ერთი მხატვარი გვარად, ქამ ოლგუნი სინოპელი, რომელიც ამბობს, მხას უსვამს, რომ მისი წინაპრები ქობულეთიდან მოვიდნენ, რომ ის გურულია, გურიიდან არის მოსული, და მისი თავდაპირველი ქართული გვარი იყო თავადიძე. მუსლიმობის დროს კი ჩვენ თავ ბადიში შვილები გავხდითო. სხვათაშორის სტამბულის უბანში ერთ-ერთი დიდი უბანია, 17 უბნისაგან შედგება სტამბული და ერთ-ერთ ბეიკოზი ქვია, იქ კომპაქტურად ცხოვრობენ ქართველები, და შეხვდნენ მთხრობელები, რომლებიც აღნიშნავენ სამ გვარს ასახელებენ. ესე იგი, ვიყავით თავდაპირველად ნაკაშიძე, შემდეგ პაპინაშვილი, შემდეგ კი ხამზ ოღლი გავხდითო, ჩვენ ერთი გვარი ვართო, ხას უსვამენ. მე მგონი ძალიან შორს წაგვიყვანს ჩვენ ყველა გვარის ჩამოთვლა, ეს არაერთი და ორი გადაცემის საქმეა, მაგრამ აიც მინდა აღვნიშნო, რომ შორთისხევში, იმერხევში, მაგალითად კვირიკაძეები ცხოვრობენ, ისინი ერთ-ერთი მთხრობელი ამბობდა, აღნიშნავდა, რომ ჩვენი გვარია კვირიკაძე, მაგრამ ერთი დედი, ანუ ბაბუა ყავდა, და მისი სახელი იყო დურაღი, და მას შემდეგ დურა ოღლებიც გავხდითო. იმერხევში მაგალითად ბევრი სოფელი სწორედ გვარის სახელს ატარებს, და გვარი თუ აკვირიკაძე უბანს ან სოფელს ქვია კვირიკაძე, თუ არის გვარი ციციძე, ციციეთი ქვია მათ დასახლებულ უბანს, იმნაძე თუა, ესე იგი იმნიეთი ქვია, ესე იგი იმნიეთში იმნაძეები ცხოვრობენ.
ცნობილი გვარია ქართული გვარი ლეონიძე არა, აი ლეონიძეები სწორედ იმერხევიდან წარმავლობენ და დღესაც არის იქ სოფელი ნიოლეთი, აქვე არის მეზობლად სოფელი თურმანიძე, თურმანეთი, სადაც სწორედ თურმა, საიდანაც სწორედ თურმანიძეები წარმავლობენ და ასე შემდეგ. ძალიან შორს წაგვიყვანს ახლა ამ იმერხევის და საერთოდ ტაო-კლარჯეთის და თურქეთის შიდა რეგიონებში მცხოვრები ქართველების გვარების შესახებ საუბარი. აი ამით ამოვწურე დღევანდელ გადაცემაში ამაზე საუბარი. მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი კიდევ გადაცემის დასაწყისში დასმული კითხვა, რომ თურქეთში შეინარჩუნეს თუ არა ქართული გვარები. დიახ, თურქეთში ქართული გვარები შენარჩუნებული აქვს და დღეს ბევრი ოცნებობს იმაზე, რომ აღიდგენენ თავიანთ ქართულ გვარებს. გასულ პარასკევის გადაცემის დროს რამდენიმე ტელემაყურებელმა დარეკა და გამოთქვეს სურვილი თავიანთი გვარების ისტორიის, რომ გაეგო თავიანთი გვარების ისტორია და ერთ-ერთი ასეთი ჩვენი ტელემაყურებელი გახდათ გვარად რამიშვილი. რამიშვილები წარმავლობით გურიიდან არიან, საკმაოდ ბევრი არიან, 3300 სულამდე არიან ისინი, უფრო მეტი რაოდენობით დღეს სხვათა შორის თბილისში ცხოვრობს და პირველად ეს გვარი, რამიშვილის გვარი ქართულ საისტორიო საბუთებში 1660 წლის შეწირულობის წინხშია მოხსენებული. აინტერესებდა ჯანხოთელის გვარის ისტორია. ჯანხოთელები ქვემო სვანეთიდან, ანუ ცხენისწყლის ხეობის სვანეთიდან არიან, ესეც ელსუფიქსიანი ქართული გვარია. სამწუხაროდ ვერ მოვიძია ჯერჯერობით ჯანხოთელების გვარის შესახებ ეს ყველაზე ადრინდელი საბუთი, თუ რომელი წლის საბუთში არიან მოხსენებული და ეს მომავლისთვის შეიძლება გავაკეთოთ. აინტერესებდათ ალიბეგაშვილების გვარის ისტორია. ალიბეგაშვილები 575 სული არიან დაფიქსირებული აი იმ დროს, როდესაც ვაუჩერები გაიცა. და მინდა გითხრათ, რომ ალიბეგაშვილები ორ სრულიად დამოუკიდებელ შტოს წარმოადგენენ. ერთი ეს არის ქართლის შტო და მეორე ეს არის ხევის შტო. ქართლში მცხოვრები აზნაური ალიბეგაშვილები აზნაურები იყვნენ, განსხვავებით ხევში მცხოვრები ალიბეგაშვილებისაგან. ქართლში ისინი დღევანდელი ქარელის რაიონში ცხოვრობდნენ, შიდა ქართლში და ციციშვილების აზნაურები იყვნენ. მოხსენებული არიან გიორგიევსკის ტრაქტატის დანარჩში, მოხსენებული არიან 1793 წლის ერთ-ერთ განჩინებაში, ხოლო ყველაზე ადრინდელი საბუთში, საბუთი, რომელშიც აზნაური ალიბეგაშვილების გვარია მოხსენებული, 1658-68 წლებით თარიღდება. ივანე ბაგრატიონის მიხედვით ალიბეგაშვილები უკვე ქართლში, შიდა ქართლში თამარ მეფის დროიდან ცხოვრობდნენ. აზნაური ალიბეგაშვილების 9 ოჯახია შეყვანილი 1850 წლის ქართლის თავად აზნაურთა ოჯახების სიაში. რაც შეეხება ხევში მცხოვრებ ალიბეგაშვილებს, ისინი მათი 4 ოჯახია მოხსენებული 1791 წლის ხევის აღწერაში. 1896 წლის საოჯახო სიებში 10 ოჯახია დასახელებული და მოხევე ალიბეგაშვილები 4 მამიშვილობათ, ანუ 4 განაყრობად იყოფიან. ესენი არიან ხოტიენი, ყაზგერენი, იენი და ცაცვენი. როგორც ჩანს, ამ გვარების მამიშვილობებს, ანუ დანაყოფებს საფუძველი ჯერ კიდევ მე-18 საუკუნეში ჩაეყარა, რადგან აი ვისი სახელები წუდევს ამ გვარის დანაყოფებს საფუძვლად, მათი ის წინაპრები, ანუ აი ამ სახელის მატარებლები, ია და ყაზგერი 1774 წლის აღწერაში არიან მოხსენებული. აინტერესებდათ საგინაშვილების გვარი. საგინაშვილები არსებობს აგრეთვე საგინიძის გვარიც. საგინაშვილები საკმაოდ მრავალრიცხოვანი არიან, 1015 გვარი. ისინი ძირითადად დღეს კახეთში არიან დადასტურებული. იყვნენ აგრეთვე გლეხებიც ქართლში, აზნაურებიც. იოანე ბაგრატიონი აღნიშნავდა, რომ თავად
და აზნაურ საგინაშვილებს საერთო წარმავლობა აქვთ და პირველად მოხსენებული არიან 1654 წლის საბუთში. ისინი საკმაოდ ბევრ ყმამამულს ფლობდნენ. მათ ეს ყმამამულები მე-18 საუკუნეებში ეძლეოდათ როგორც მეფისაგან, ისევე თავადაც შეძლებულები იყვნენ და იფართოვებდნენ თავიანთ ყმებსა და ყმების რაოდენობას და მამულებს. მათ ბევრი გამოჩენილი მოღვაწეც ყავდათ, მაგალითად ელისე თბილელი ეპისკოპოსი მე-17 საუკუნეში გვარად საგინაშვილი იყო, ქრისტეფორე წალკელი ეპისკოპოსი მე-17 საუკუნის ბოლოს ასევე იყო ამ გვარის წარმომადგენელი და სამეფო კარზეც ეკავათ დიდი თანამდებობები. მე ახლა აღარ გავაგრძელებ იმას, რომ ჩვენ დრო არ დაგვჭირდება, ფაქტობრივად რა რომელი სოფლები ეკავათ მათ, რომელი სოფლები ეკუთნოდათ. შემდეგი ჩვენ გთხოვეს აგრეთვე მიდელაშვილების გვარის ისტორია, 765 სულისაგან შედგებიან. ისინი ძირითადად ქართლში ცხოვრობენ, არიან მიდელაურებიც, მიდელაშვილებს აქვთ ქსნური წარმომავლობა, ქსნის ხეობიდან, სოფელ მიდელანდკარიდან არიან წარმოშობილი და არაერთხელ მოიხსენებიან მე-17 და მე-18 საუკუნის საბუთებში. აინტერესებდათ ნავერიანის გვარის ისტორია. ნავერიანები ზემოსვანეთიდან არიან, 655 კომლი და მე-18 საუკუნების საბუთებში სხვადასხვა ფონეტიკური ფორმით არიან ამ გვარის წარმომადგენლები ჩაწერილი. ნავარელიანი ხვდებიან მაგალითად ივანე და ქავზაი ნავარელიანები და აგრეთვე ნავრელიანი. ჯამბურიძეების გვარის ისტორია გთხოვეს, ესენი ცხოვრობენ დღეს როგორც ლეჩხუმში, ისე სვანეთში, ქვემო სვანეთში. მათ თავდაპირველად მე-13 საუკუნეში ცხოვრობდნენ ზემო სვანეთში და ჯამბურიანის გვარს ატარებდნენ და შემდეგ ჯამბურიას გვარის ნაცვლად მივიღეთ ჯამბურია და ჯამბურიძეები. კუტალიები 720 სულია დღეს საქართველოში. გვაქვს კუტალაძეს, კუტალეიშვილი გვარები. პირველად ეს გვარი 1614-21 წლის საბუთშია მოხსენებული საცაიშლო გამოსაღების დავთარში. აი ეს დღეს რაც შეიძლება დაგვეთქვა ქართული გვარების შესახებ. დღეს დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, ჩვენ ცოტა გადავაცილეთ ჩვენს გრაფიკს. მომავალ პარასკევამდე, მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ. ბაგრატიონები, აბაშიძეები, ერისთავები, თაყაიშვილები, აბულაძეები. ნახეთ როლანდ თოფჩიშვილის გადაცემაში ქართული გვარები. ყოველ პარასკევს საღამოს 19 საათზე ქართული არხის პირდაპირ ეთერში.